საღამო მშვიდობისა თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ აი ასეთი თემა. რატომ არ დგამს ნაბიჯს? ან როდის გადმოდგამს ნაბიჯს? დავნახოთ. ნახოთ ოღონდ ტარო როგორ ხედავს. პირველ რიგში დავსვათ ასეთი შეკითხვა. როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას ახლა? დავნახოთ, შევეკითხოთ ტაროს, როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას ახლა? აწყოში. სანამ დავიწყებთ ტაროს გაშლას, გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგშიტ აი ესეთი საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები, რომელიც პერიოდულად იმართება ხოლმე ჩვენს არხზე. ესე იგი, დღეს უნდა გაგიშალოთ ტაროს კარტი სამ ვარიანტად და უნდა ვისაუბროთ ასეთ თემაზე. როდის გადმოდგამს ნაბიჯს? ან რატომ არ დგამს ნაბიჯს? და ასე შემდეგ. ტაროს გაშლის დროს ახალი შეკითხვებიც დამებადება და ნახოთ აბა რა ინფორმაციას მივიღებთ. ეს იქნება პირველი ვარიანტი, ტარო გაშება სამ ვარიანტად. როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას აი ახლა? ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას ახლა? თქვენი ურთიერთობა მშვენივრად კარგად მიდიოდა, მაგრამ ახლა თითქმის რაღაცა დასასრულის პირსა. მოდით ნახოთ აბა, ძალიან მაინტერესებს რა ენერგიები ტრიალებს აი ამ ურთიერთობაში. რა ენერგიები მართავს ამ ურთიერთობას? დავნახოთ. როგორი ენერგიები მართავენ ამ ურთიერთობას? უარყოფით, აგრესიული ენერგიები შემოკარგო. ალბათ ხედავთ კიდევაც კონტროლს გამოსული ადამიანი და თქვენ აი ამ ურთიერთობაში უკვე დამორჩილებული და როიტყვენ ბედს მინდობილი. ძალიან გრძნობიარეთ ჩახართ თქვენ, ძალიან დეპრესიულად, ემოციურად ამოხვედით ამ ურთიერთობაში. მამაკაცის მხრიდან არის დიდი აგრესია. უფრო ვიტყოდი, რომ ნეგატიური ენერგიები ძლავრობს ამ ურთიერთობაში. კარგით, აბა ვნახოთ ახლა ამ მამაკაცის ფიქრები თქვენს მიმართ. ნახოთ ამ მამაკაცის ფიქრები თქვენს მიმართ. ეს არის პირველი ვარიანტი და ვაგრძელებთ. მამაკაცის ფიქრები თქვენს მიმართ. საუბარი გვაქვს თემაზე, რატომ არ დგამს ნაბიჯებს, ნაბიჯის გადმოდგმა მისი მხრიდან. აი როგორ ხედავს ტარო. ნახოთ მამაკაცის ფიქრები თქვენს მიმართ. მამაკაცის ფიქრები თქვენს მიმართ. ის ჩვენივრად გრძნობდა თავს თქვენთან, მაგრამ არა ისე, როგორც აი ვთქვათ, საცოლე ქალს, ისე არ გიყურებდა თქვენ.
არამედ უფრო რაღაცა თავისი რო იტყვიან ჯინის მოსაკლავად, თავისი რაღაც სურვილების დასაკმაყოფილებლად. ხო, ეხლა ამჯერად ეს მამაკაცი არის ფიქრებში, ოცნებაში, რომ ისე უნდა თქვენთან აღდგენა, აი ამ ურთიერთობის. აბა ვნახოთ თქვენი დამოკიდებულება მამაკაცის მიმართ ეხლა. ვნახოთ აბა. ვნახოთ თქვენი დამოკიდებულება, თქვენი ფიქრები, უფრო სწორად თქვენი ფიქრები ამ მამაკაცის მიმართ. ვნახოთ უკურია. თქვენი ფიქრები ამ მამაკაცის მიმართ. თქვენ თავს იკავებთ, შეიძლება ითქვას, თავს იკავებთ, იმიტომ რომ აღარ გინდათ აი ესეთი მძიმე ურთიერთობა, თუმცა გრძნობა გაქვთ მის მიმართ გაგაჩნიათ, რომ იტყვენ გადიხართ თქვენ აი ამ კონფლიქტური ზონიდან, გინდათ გასვლა. ნახოთ აბა რამდენად როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობის მომავალს. როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობის მომავალს, რა შეიძლება რომ გამოსწორდეს. როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობის მომავალს. ამ ურთიერთობის მომავალის პერსპექტივა ძალიან დაბალია. ძალიან დაბალი, ვინაიდან ეს მამაკაცი ნამდვილ ენერგო ვამპირია ამ ურთიერთობაში. და არც არის სანდო პიროვნება. აი ესეთი იყო ეს პირველი ვარიანტი. მეორე ვარიანტი, საუბრობთ ასეთ თემაზე. ნაბიჯი, მისგან? როდის გადმოდგამს ნაბიჯს? ნახოთ აბა, როდის გადმოდგამს ნაბიჯს, მეორე ვარიანტი. როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას. აი აქ შევეკითხოთ, როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას. როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას. ეს არის მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტი ჩემო კარგო. ეს არის რაღაც კარმული კარტი, შეიძლება ითქვას კარმულად, კარმული ძაფებით ხართ, კარმული ენერგეტიკული გაკავშირებთ რაღაც ენერგიები თქვენ, თქვენ და მას. და ეს არ არის მსუბუქი ურთიერთობა, ეს არ არის ადვილი ურთიერთობა, ეს არის ემოციური ურთიერთობა, ეს არის მძიმე ურთიერთობა. ნახოთ აბა აქაც როგორი ენერგიები ტრიალებს. ნახოთ, თუმცა აქაც ჩანს როგორი ენერგიები მართავს ამ ურთიერთობას. ნახოთ აბა, როგორი ენერგიები მართავს ამ ურთიერთობას. ამ ურთიერთობას მართავს ეცეთ აქაც, ისევე როგორც პირველ ვარიანტში, მამაკაცი ჩანს, როგორც ენერგო ვამპირი, ბრძანებელი, ქალზე ბრძანებელი. როგორც უნდა ისე უნდა ურთიერთობა, გესმით? როგორც უნდა აი სიტყვა, რასაც ითვლის, ხო, აი ისე უნდა რომ გააკეთოთ, ისე მოიქცეთ, ისე წარიმართოს ეს ვთქვათ რაღაცა საქმე. აი ბრძანებელი, ბრძანებელი ეს, გაძლევთ აი მიმართულებას რა აქეთ იქით. მასზე ხართ ფაქტიურად დამორჩილებული, მის მიმართ ხართ დამორჩილებული. ეს ურთიერთობა თითქმის დასრულებულია. ჩანხართ აქ თქვენ, რო იტყვიან დაჩაგურულის მდგომარეობაში, დაჩაგურულის მდგომარეობაში, რომელსაც უნდა განთავისუფლება აი ამ ბორკილებიდან. მეორე ვარიანტია და ეს ვარიანტი ძალიან ისეთი ძიმე გამოჩნდა, ძიმეა.
ვიცით რა არის აქ უკვე მამაკაცის უკან დაბრუნებაზე კი აღარ ლაპარაკი და ადამიანი იტყვის რომ ნეტა არ დაბრუნდეს აი ასეთი მამაკაცი რომელიც ქალს ესე ამწარებს მაგრამ რა არის იცით ზოგიერთ ქალს მოსწონს ასეთი მაზოხისტი მამაკაცები იცით თუ მამაკაცმა არ გაანერვიულა ისი არ უყვართ ის კაცი ისი არ უნდათ ისი არაინტერესებთ აი არ ვიცი არიან ზოგიერთი წვილები არიან ასეთი ურთიერთობა აქვთ მაზოხისტური რაღაც მესამე ვარიანტი საუბრობთ ასეთ თემაზე ნაბიჯის გადმოდგმა მისი მხრიდან აბა ვნახოთ მესამე ვარიანტია რა ურთიერთობაზე გვაქვს საუბარი ჩვენ აბა ვნახოთ რა როგორ ხედავს დარო ამ ურთიერთობას აბა ვნახოთ რა ურთიერთობა ეს რა წვილია ვნახოთ აბა მესამე ვარიანტი მესამე ვარიანტი ჩანს ძალიან ისეთი კარგი ურთიერთობა თითქოს მაგრამ წალქვეშა დინებებია აქაც წალქვეშა დინებები აბა ვნახოთ რა ენერგიები მართავენ ამ ურთიერთობას ვნახოთ აბა ვნახოთ რა რა ენერგიები მართავენ ამ ურთიერთობას ვნახოთ მესამე ვარიანტია ძინა ორი ვარიანტისგან განსხვავებით აქ ჩანს უფრო პოზიტიური ენერგიები მინდა გითხრათ შემოკარგებო აქ ჩანს უფრო მეტი სიყვარული უფრო მეტი პოზიტივი უფრო მეტი სიკეთე რასაც ქვია აქ არ არის არ ჩანს ესეთი ენერგოვამპირიზმი არსად აბა ნახოთ შემდეგ გავაგრძელოთ ახლა ამ მამაკაცის ფიქრები თქვენს მიმართ რომლისგანაც ველოდებით ახლა ჩვენ ნაბიჯის გადმოდგმას ხო ა მამაკაცის ფიქრები თქვენს მიმართ აბა რას ფიქრობს თქვენს მიმართ ეს მამაკაცი რას ფიქრობს თქვენ ისი ფიქრები თქვენს მიმართ ისი ფიქრები თქვენს მიმართ მისი ფიქრები თქვენს მიმართ მომართულია ჩემოკარგო ძალიან პოზიტიურად უნდი ხართ ენატრებით მაგრამ თქვენი ემოციები რო თქვენ გონიათ რომ დამთავრდა ეს ურთიერთობა არა ჩემოკარგო არა არ დამთავრებულა ეს ყველაფერი მიდის ძალიან დიდი სიხარულისკენ ნახეთ აი დიდი სიხარულისკენ მიდის ეს არის მესამე ვარიანტი აბა ვნახოთ ტარო როგორ ხედავს თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივას აბა ვნახოთ როგორ ხედავს თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივას ნახოთ აბა რაღაცა თუმცა რაღაცა ძალისხმება საჭირო რომ ეს ურთიერთობა რო იყვნენ რეანიმირდეს და აღსდგეს მაგრამ ღირს იმიტომ რომ არის პერსპექტივა ამ ურთიერთობის აღდგენის აბა ვნახოთ როგორ ხედავს ტარო როგორ ხედავს ტარო იცით რა პერსპექტივა თქვენ დაოჯახების პერსპექტივა აბა ვნახოთ ახლა ურთიერთობაზე ხო შევეკითხოთ აბა დაოჯახების პერსპექტივას ვკითხოთ ახლა დაოჯახების პერსპექტივა ვკითხოთ დაოჯახების პერსპექტივა დაოჯახების პერსპექტივაზე არ ჩქარობთ არც ერთი და უფრო ამჯობინებთ მარტო ყოფნას ან და ისე ყოფნას როგორც ახლა ხართ ორც ახლა ხართ. ესეთი იყო მესამე ვარიანტი, ძინა ორი ვარიანტისგან განსხვავებით უფრო მშვიდობიანი, უფრო პოზიტიური ვარიანტი. აი ესეთი იყო ეს დღევანდელი გაშლა,
ნაბიჯის გადმოდგმასთან დაკავშირებით. Ასე დამგვარად ჩვენ დღევანდელი საჯარო გაშლა დასასრულს მიუახლოვდა. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგშიდა ესეთი საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა და კარგად ყოფნა. მომავალ შეხვედრამდე.